რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებთან ერთად რაჭაც რუსული ოკუპაციის ობიექტია, ამბობენ ოპოზიციონერი დეპუტატები, რომლებიც პუტინის გარემოცვასთან დაახლოებული ბიზნესმენის დავით ხიდაშელისთვის 105000 ჰექტრამდე ტყის უკანონო გადაცემაზე ლაპარაკობენ. მთავარი კითხვები უკავშირდება ხიდაშელისთვის ტერიტორიის საკმაოდ იაფად და დიდი ვადით გადაცემის საკითხს, როცა ხელისუფლებამ უარი უთხრა იუნესკოს, რომ რაჭის ტერიტორიაზე მეთვალყურეობა განეხორციელებინა და დაეცვა. პრესკონფერენცია ამ თემაზე რეფორმების ჯგუფის წევრებმა, ხათუნა სამნიძემ და თეონა აქუბარდიამ, დამოუკიდებელ დეპუტატ თამარ კორძაიესთან ერთად გამართეს. დეპუტატებმა რაჭაში, ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში მოგზაურეს და ვითარება შეისწავლეს, ამბობენ, რომ ამ რეგიონში დავით ხიდაშელის ინტერესები ადგილობრივების უფლებების დარღვევის ხარჯზე ტარდება. კონკრეტულად რა დარღვევები გამოავლინეს დეპუტატებმა, სალომე ლაბაძემ მოისმინა პარლამენტში. Opoziționerii deputatebi David Khidashelisvis gadatsemuli teritoriis piradat shesavlas tsiobden randomime dghis ganmavobashi, tumsa teritoria aris imdenad vrtseli, rom es bolomde ver moherkhta, dghes ki sagangebo briefingze gvitkhres, rom savaravdod okupatsiis shemdeg sakme gvaqs qvelaze did rusul proektdan sakartveloshi. Deputateba dargovebi randomime mimartulebit ganmavlines, tumsa qvelaze mnishnolovan sakitkhad asakhelemen soret usaptkhoebis problemas da amoben, rom am teritoriis gadatsema David Khidashelisvis, romelis Rajis teritoriis mesamet tsarmo Adgesta romelis esazgreba saokupatsio zols da okupants shesazloa ikses qolaze dit gamoçevad kveqnistvis radgan rogorc ganmartaven David Khidasheli miuxedavad imisa rom as aqs kartuli gvari da is aris kartuli zarmomavlobis sinamdule she aris soret rusi biznesmeni romelis tavis droze khelmzvanelobda rusetis samkhedro samrezolo kompaniya sistemasats da aseve aris Evtushenkovis akho megobari Evtushenkovi ki ukve sanktsirebulia dasavretis mier sazogadoebas David Khidasheli kargad akhsos egre tsodebuli David Garejis საქმიდან, როდესაც ის აქტიურად ედგა გვერდით სახელისუფლებო პროპაგანდას, რის გამოც მალევე დაიმსახურა მადლობა პირადად ბიძინა ივანიშვილისგან ამ საჯარო სატელევიზიო მადლობიდან. ზუსტად 17 დღეში კი საჩუქრად მიიღო კიდეც და რაჭის ტერიტორიის 105000 ჰექტარი, რაც როგორც დეპუტატები ამბობენ, იყო ერთგვარი სამადლობელი ჯილდო ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, რადგან ამ ტერიტორიას მანამდე დავით ხიდაშელი უშედეგო დაახლოებით 1 წლის განმავლობაში ითხოვდა. თუმცა პრობლემა მხოლოდ უსაფრთხოების საკითხით არ მოიწურება, აქ ვაწყდებით საკუთრებასთან დაკავშირებულ პრობლემებსაც და როგორც დეპუტატები განმარტავენ, 224 მიწის ნაკვეთზე მიმდინარეობს ახლა დავა პროკურატურაში და სახელმწიფო ამ მიწების ძირძველ მფლობელებს ედავება ნაკვეთების უკანონოდ დარეგისტრირებაში. ესეც ბუნებრივია, რომ ხდება დავით ხიდაშელის ინტერესების ასარგებლოდ. ტერიტორიის მასშტაბი არის 104712 კვადრატული მეტრი. Ეს არის საქართველოს ტერიტორიის 1.4%. ეს ტერიტორიები გადაეცა ყოველგვარი პირობების გარეშე ხიდაშელს, რაჭაში, ლეჩხუმში და ქვემო სვანეთში, მიწების, ტყეების, იქაური მოქალაქეების, იქ მაცხოვრებლების, საუკუნეების განმავლობაში მაცხოვრებლების, ადამიანების ინტერესების ხელყოფა რუსი ბიზნესმენის ინტერესების ხარჯზე. ეს არის ქვეყნის მტრობა და ღალატი. საკითხი უსაფრთხოების თვალსაზრისით არ შესწავლილა. მეორე, არ მომხდარა ადგილობრივი მოსახლეობის ინფორმირება მათი საკუთრების უფლებების გათვალისწინება ლიცენზიის გაცემისას და დღეს ეს ადამიანები დაობენ სახელმწიფო წინააღმდეგ. უბრალოდ სახელმწიფო ებრძვის ამ ადამიანებს სისხლის სამართლის საქმეებით. და მესამე, აბსოლუტურად არ არის გათვალისწინებული გარემოს დაცვითი საკითხები. ბოლოს, ყველაზე საგანგაშო ასევე, სახელმწიფო არ გვაძლევს და არ იძლევა ზუსტ ტერიტორიებს, სად გადის საზღვარი ხიდაშელის საკუთრებაში არსებული ტერიტორიები. დავით ხიდაშელი არის რუსი ოლიგარქის, რომელიც არის სანქცირებული რუსეთის აგრესიის ფონზე უკრაინის წინააღმდეგ, ევტუშენკოვის ბიზნეს პარტნიორი და მეგობარია და სწორედ ის ხელმძღვანელობდა რუსულ სამხედრო მრეწველობაში მრეწველობის კომპანია სისტემას და ამ მოცემულობაში იმავდროულად სწორედ ის იყო დავით გარეჯის საქმის ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი, რომელიც დაეხმარა რა რეალურად ქართულ ოსნებას იმისთვის, რომ დავით გარეჯის კამპანია ყოფილიყო ხელისუფლების მხრიდან ქართული ოსნების სასარგებლოდ გამოყენებული. ორი წერილია, სადაც მერები, ამბროლაურის და ონის მერი, ამბობს და ხაზს უსვამს, რომ მას ჰქონდა კომუნიკაცია და შეუთანხმდა ადგილობრივ მოსახლეობას, რაც არის სამსახურეობრივი სიყალბე, ცრუ ინფორმაცია ოფიციალურ დოკუმენტში და გარდა ამისა ის, რომ ეს არის კორუფციული გარიგებაც, ამის ეჭვებს აჩენს ისიც, რომ ონის მერი უკვე
ყოფილი მერი ბატონი საბანაძე ძალიან მალე დაინიშნა ბატონი ხიდაშელის კომპანიის ერთ-ერთ დირექტორად. სახელმწიფო ედავება ადამიანებს საკუთარ მოქალაქეებს საკუთრებას, რადგან ეს მიწები მოექცა სწორედ იმ ტერიტორიაზე, რომელიც გადაეცა 59 წლის მართლობაში ბატონ ხიდაშელს. ეს საქმე არის სწორედ რუსული საქმე. Da, rusul este acmenișnav, rodesat Icav, rusetis, gaulenis, cuvești mucopi, rusi businessmeni, sintesar, dar sakutari mosohleubis. Tkovareba Android Swiss, asetia, rajis teritorii, mesamedi, da, hobit, has, hutia, tasi, hectari, ugue, aris, rusi businessmeni, David Hidasheris, Helsida, Bunebrivia, Amishe, Sabamisa, dar se bobsa, trăimisa, romam teritorii, se gata, arde bas, ored, rusuli interesi, ored, amis, gamogam, artes, stres, sagangebo briefingi, opozicioner, ma deputat, ebmada, am briefingi, șemdegu, gegmave, am sa getan, dacă și rebit, ola, sagiro, instrumentis, gamogenebas, matșoris, taiz, rebe, sa deputat, ochit, hobis, gagzana, și sabamis, mutrebe, tanu, ca sa mut, comuse, sidangi, am mutrebe, bis, arm. Მომადგენლებს დაიბარებენ პარლამენტში. საკანონმდებლო ორგანოში მოსვლა ასევე მოუწევს სავარაუდოდ სუსის ხელმძღვანელსაც, რადგან როგორც დეპუტატები ამბობენ, აქ მთავარი საკითხი არის სწორედ უსაფრთხოების პრობლემა, უსაფრთხოების მიმართულებით კი სახელმწიფოს ეს საკითხი არ შეუსწავლია.